საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემაში მომავალი 3 წლის მანძილზე 140 მილიონი დოლარის ინვესტიცია ჩაიდება. რას მოხმარდება თანხა, როგორია საქართველოს, როგორც ელექტროენერგიის სატრანზიტო დერეფნის პერსპექტივები და რამდენად მზად არის საქართველოს ელექტროსისტემა ზამთრის სეზონისთვის, რომელიც ტრადიციულად ელექტროენერგიის პიკური მოხმარები და შესაბამისად ყველაზე მაღალი დეფიციტით გამოირჩევა. თემაზე ეკონომისტი სტუმარია საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის რეაბილიტაციის მმართველი სულხან ზუმბურიძე. ბატონ სულხან, მოგესალმებით. მოგესალმებით დავით, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. ბატონო სულხან, რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი, მომავალი 3 წლის მანძილზე 140 მილიონი დოლარის ინვესტიციები ჩაიდება. რას მოხმარდება აღნიშნული თანხა, როგორ გაიწერება დროში, ანუ თანაბრად განაწილდება 3 წელიწადზე, ვთქვათ 45 მილიონზე ცოტა მეტი წელიწადში, თუ როგორ მოხდება ეს ყველა? დიახ, აბსოლუტურად მართლა ვზანდეთ ბატონო დავით, ჩვენ შემდეგი წლების განმავლობაში დაახლოებით 140 მილიონი დოლარის ინვესტიციას გეგმავთ მაღალი ძაბვის ინფრასტრუქტურაში. ეს თანხა ძირითადად მოხმარდება ახალი ქვესადგურების და ხაზების მშენებლობას. ეს ყველაფერი კი არის მიმართული იმისთვის, რომ ჩვენ მომხმარებლისთვის ელექტროენერგიის მიწოდება იყოს უფრო სტაბილური და გამოვრიცხოთ მომავალში ავარიული გამორთვები. და რამდენად შთამბეჭდავია ეს თანხა, ანუ საკმარისი იმ გამოწვევებისთვის, რაც საქართველოს ელექტროსისტემას აქვს ზოგადად? თანხა ამ ეტაპისთვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის საკმარისი იმისთვის, რომ ის გამოწვევები, რაც ჩვენ გვაქვს, რომ ქსელი გავაძლიეროთ, მოვიყვანოთ საერთაშორისო სტანდარტების დონეზე, აი ეს პირობები რომ დაკმაყოფილდეს, ამისთვის ამ ეტაპისთვის საკმარისია. თუმცა ჩვენ გვაქვს მომავალში გაკეთებული გეგმა, რომელიც გაწერილია წლების მიხედვით და არის 2025 წლამდე და აქ ყოველწლიურად ჩვენ გვაქვს დაგეგმილი შესაბამისი ინვესტიციები და ჯამში ეს ინვესტიციები შემდეგი 10 წლის განმავლობაში შეადგენს 700 მილიონ ევროს. ბატონ სულხან, როგორია ზოგადად ელექტროსისტემაში ინვესტიციების დინამიკა? აქამდე რა რაოდენობის ინვესტიცია ხორციელდებოდა დაახლოებით წელიწადში და რა პროექტები განხორციელდა? ნუ თქვენ მოგეხსენებათ, რომ იყო პერიოდი 90-იანი წლების ბოლოს, 2000-იანების დასაწყისში, როდესაც საკმაოდ მცირე იყო ინვესტიციები ენერგეტიკის სფეროში. აქედან გამომდინარე, ჩვენ შემდგომში მოგვიწია, რომ დაჩქარებული ტემპებით წავსულიყავით. ის დაძველებული ინფრასტრუქტურა, რაც ჩვენ დაგვხვდა, ის გაგვეჯანსაღებინა. აქ ძალიან დიდი ხელშეწყობა ჰქონდა ჩვენ ამერიკის მთავრობის და USAID-ის, რომელიც გრანტის სახით გადმოგვცა ჩვენ ეს მოწყობილობა და ჩვენი სპეციალისტების მეშვეობით შევძელით, რომ აღვედგინა ის ქვესადგურები, დაგვემონტაჟებინა ახალი უახლესი ტექნოლოგიები, დაგვეჭურვა ჩვენი ხაზები და ქვესადგურები, როგორც მოგახსენეთ, და დღესდღეობით პრინციპში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2015 წლის გადმოსახედიდან ყველა ის არსებული ინფრასტრუქტურა, რაც ჩვენ გვაქვს ქვეყანაში, არის გამართული და არის საერთაშორისო სტანდარტებით. თუმცა აქვე უნდა ვთქვათ, რომ ის ამაზე არ უნდა გავჩერდეთ, საჭიროა ახალი ხაზების მშენებლობა, ახალი ქვესადგურების მშენებლობა, იმისთვის რომ ის მომავალში გაზრდილი მოხმარება, რასაც ჩვენ გეგმავთ და პროგნოზირებთ, დავაკმაყოფილოთ და შევძლოთ ამის უსაფრთხოდ მიტანა მომხმარებლამდე. ბატონ სულხან, სულ ეხლა ხანს თქვენ წარადგინეთ განვითარების 10-წლიანი გეგმა, რომლის მიხედვითაც მარტო გადამცემი ინფრასტრუქტურის განვითარებაში 700 მილიონი ევრო უნდა ჩაიდოს. რა ეფექტს ელოდებით ამის შედეგად? რამდენად უზრუნველყოფს ეს ყველაფერი ქვეყნის როგორც ენერგეტიკული უსაფრთხოების, ისე სატრანზიტო ფუნქციის განვითარებას? დიახ, 700 მილიონი ევრო არის ჩვენი გათვლები გამოცდილებაზე დაფუძნებით, რაც ჩვენ აქამდე გვაქვს. თითქოს ერთი შეხედვით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის საკმაოდ დიდი თანხა, თუმცა მეორე მხარეს ეს თუ შევხედავთ, რა თანხებს მოვიზიდოთ ჩვენ კერძო ინვესტიციების სახით ენერგეტიკის სფეროში და ეს არის დაახლოებით 4-დან 5 მილიარდ ევრომდე, აქ ნახავთ, რომ პრინციპში ჩვენს მიერ სახელმწიფოს მიერ ინვესტირებული თანხა არც ისე დიდია, იმასთან შედარებით თუ რა ბენეფიტი შეგვიძლია მივიღოთ. ეს არის როგორც ახალი ხაზების მშენებლობა იმისთვის, რომ მივაერთოთ ახალი გენერაციის წყაროები ჩვენს ქსელს, ასევე თქვენ სწორედ ახსენეთ, რომ უნდა ჩვენ გავაძლიეროთ ჩვენი საექსპორტო პოტენციალი და ასევე გამოვიყენოთ ის სატრანზიტო დერეფანი, რაც ჩვენ ასე ვთქვათ ბუნებრივად გაგვაჩნია. ამ კუთხით ჩვენ რამოდენიმე პროექტს ვახორციელებთ, საერთაშორისო პროექტს. გასაგებია და რა შეეხება მიმდინარე პროექტებს, საინტერესოა რა ახალი გადამცემი ხაზები შენდება მეზობელ ქვეყნებთან და რა შედეგს მოუტანს ქვეყანას ახალი ხაზები და ქვესადგურების მშენებლობა, რა თქმა უნდა. გამოყოფდი აქ რასაკურველია თურქეთთან, თურქეთის მიმართულებით განხორციელებულ პროექტს, რომელიც ჩვენ სულ ახალ ხანს მოვჩით და საკმაოდ დიდი ინვესტიცია განვ
გამოხორციელეთ მასში, მაგრამ აქვე უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ ახალი პროექტების და ვიწყებთ ახალ პროექტებს, აქ არის სომხეთის მიმართულებით ხაზის მშენებლობა, აქ იგეგმება ახალი ხაზის მშენებლობა რუსეთის მიმართულებითაც. ძალიან რეალისტურია უკვე სომხეთის მიმართულებით ხაზის მშენებლობა, 2018 წელს ჩვენ უკვე გვექნება მზად ყველა ინფრასტრუქტურა იმისთვის, რომ ჩვენ დავაკავშიროთ ეს ორი ქვეყანა კიდევ უფრო მძლავრი ხაზით და 2022 წლისთვის ეს მოცულობა გაიზრდება და იქნება შესაძლებელი, რომ დაახლოებით 700 მეგავატი ოდენობის ელექტროენერგია გავატაროთ, გავცვალოთ ჩვენ ქვეყნებს შორის. ბატონ სულხან, ბოლო დროს ელექტროენერგიის მოხმარების ზრდის გამო ექსპორტის მაჩვენებელი საგრძნობლად შემცირდა 2010 წელთან, თუ შევადარებთ, განსხვავებულია და უფრო იმპორტიორი გავხდით. რა კეთდება იმპორტის წილის შესამცირებლად, განსაკუთრებით ზამთარში, რომელიც ტრადიციულად პიკური მოხმარებით გამოირჩევა? აბსოლუტურად მართალია, ბოლო წლებში ჩვენ გადავიქეცით ნეტ ექსპორტიორ ქვეყნიდან ნეტ იმპორტიორ ქვეყნამდე. ეს ქვეყანად ეს ნიშნავს, რომ უფრო მეტი ელექტროენერგიის დეფიციტი გვაქვს ჩვენ, ვიდრე შეგვიძლია ექსპორტი განვახორციელოთ. იცით, რომ ტრადიციულად ჩვენ ექსპორტს ვახორციელებთ ზაფხულის პერიოდში, ჭარბი ჰიდრორესურსებიდან გამომდინარე, ხოლო ზამთარში ჩვენ გვიწევს ელექტროენერგიის იმპორტი. და ზუსტად აი ამ ზამთრის გაზრდილ წილზე არის ლაპარაკი, იმიტომ რომ მოხმარება გაიზარდა, შიდა მოხმარება დაახლოებით 5%-ით იზრდება ბოლო წლების განმავლობაში. ეს ტრენდი დაახლოებით აი ამ ფარგლებში იყო და ჩვენ ამას ვარაუდობთ, რომ მომავალშიც გაგრძელდება. ეხლა რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ იმისთვის, რომ შევამციროთ ჩვენი დამოკიდებულება იმპორტირებულ რესურსზე, ანუ გარე რესურსებზე, და გავზარდოთ ჩვენი ელექტროენერგიის ჩვენ თვითონ გამომუშავების წყაროები. ამისთვის რასაკურველია, პირველ რიგში ჩვენ ყურადღება უნდა მივაქციოთ ჰიდრორესურსებს, უნდა განვავითაროთ ჰიდრორესურსები, ელექტროსისტემა ამ კუთხით ახორციელებს ინფრასტრუქტურულ პროექტებს, რათა შეძლოს შემდეგ ამ ახალი ჰიდროსადგურების დაკავშირება ქსელთან და შემდგომ უკვე შიდა მოხმარებისთვის ან სატრანზიტო და საექსპორტო ფუნქციებისთვის ამ ელექტროენერგიის გატარება. და ტარიფებს თუ შეეხება აღნიშნული პროექტები და წელს როგორი ზამთარი გვექნება? წლევანდელ ზამთარზე შეგვიძლია მოგახსენოთ, რომ ყველანაირად ჩვენ მზად ვართ, ყველა აღჭურვილობა გვაქვს, გამორიცხული რასაკურველია კლიმატური პირობებიდან გამო არ არის ავარიები, თუმცა ჩვენ ვართ მობილიზებული, გვყავს მობილური ჯგუფები და ყველანაირი ტრეინინგი აქვთ მათ გავლილი იმისთვის, რომ უმოკლეს ვადაში შეძლონ ავარიის აღმოფხვრა. რაც შეეხება ტარიფებს? დიახ, ტარიფებს რაც შეეხება, ამ კუთხით ჩვენ ზამთარში ყოველ შემთხვევაში ცვლილებებს არ ველოდებით. არ არის ცნობილი, რომ რომელიმე ელექტროკომპანია მიმართა სემექს ტარიფების გადახედვის კუთხით. თუ ეს მოხდება, ალბათ დამოუკიდებელი ორგანო იცით, რომ სემეკი განიხილავს ტარიფებს და იქნება ამაზე მსჯელობა. და ბოლოს, სად იქნება შესაძლებელი ელექტროენერგიის ტრანზიტი და რა სახის შემოსავალს მოუტანს ეს ქვეყანას? ეხლა ამ კუთხით ჩვენ ვართ საკმაოდ დივერსიფიცირებულები. ჩვენ გვაქვს ტექნიკური შესაძლებლობა, რომ გავიტანოთ ელექტროენერგია თურქეთში, ისევე როგორც რუსეთში, სომხეთსა და აზერბაიჯანში. გამომდინარე იქიდან, თუ სად არის ყველაზე მომგებიანი ჩვენი, ასე ვთქვათ, ეკონომიკისთვის სად არის ყველაზე დიდი თანხა ელექტროენერგიაში, იქით შეიძლება რომ მიიმართოს ჩვენი რესურსი. გასულ წელს ჩვენ რამოდენიმე მილიონი დოლარი ავიღეთ მხოლოდ ელექტროენერგიის გატარებაში და ეს ვფიქრობთ, რომ მომავალ წლებშიც ეს ტრენდი გაგრძელდება. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. სულხან ზუმბურიძე, საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის რეაბილიტაციის მმართველი იყო, ეკონომისტრის დღევანდელი სტუმარი.